მაშინ ასე როგორ ფიქრობთ, უნდა დაიკითხოს თუ არა მიხეილ სააკაშვილი მოხერხდება თუ არა სააკაშვილის დაკითხვა და შესაძლოა თუ არა ეს ყველაფერი მისი დაპატიმრებითაც დასრულდეს. რამდენად იმოქმედებს ეს დაწყებული პროცესი ქვეყნის საერთაშორისო იმიჯზე, რა ხდება ბიძინა ივანიშვილს, ირაკლი ღარიბაშვილს და გიორგი მარგველაშვილის შორის, რა სიტყვის პარლამენტის თავმჯდომარეს შიდა სახელისუფლებო განხეთქილებაზე, რეალურია თუ არა ინფორმაცია არჩევნებამდე დაგეგმილ შიდა სამთავრობო ცვლილებებზე, რა რეაქცია ჰქონდა, როცა მოისმინა ივანიშვილის განცხადება, რომ მარგველაშვილისგან ყოფილ პრემიერს სრული იმედგაცრუება დაემართა. თავად მოსწონს თუ არა მარგველაშვილის შესვლა პრეზიდენტის სასახლეში. ყველაფერი ქართული პოლიტიკის შიდა და გარე თემებზე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის რეაქცია დავით უსუფაშვილი განაგრძობს დღევანდელ ეთერს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. მოგესალმებით. ხო, დაბრძანდეთ. ძალიან კარგად მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან ხმაურიანი დღეები პროკურატურიდან დაანონსებული სააკაშვილის დაკითხვა, თუმცა ჯერჯერობით ეს ყველაფერი ვერ ხერხდება. მე მაინტერესებს თქვენი პასუხები მთელ რიგ კითხვებზე. სააკაშვილი აცხადებს უარს ყველანაირი ფორმით დაკითხვაზე და მან თქვა, როგორც გაირკვა, რომ მხოლოდ სასამართლოს გასცემს პასუხს. რა ხდება ამ შემთხვევაში? ანუ ხელისუფლება უბრალოდ ხმაურობს ხმაურისთვის, თუ ეს არის რეალურად დაუშვათ ის სიტუაცია, როდესაც მოხერხდება ყოფილი პრეზიდენტის დაკითხვა? ქალბატონო, მოგესალმებით. მოდი ამოვისუნთქოთ ყველამ ერთად თქვენი ამ შესავლის შემდეგ. პატივისცემ ტელემაყურებელს მივესალმები და ესე იგი უკვე შუაღამე ახლოვდება. ვეცდები თქვენს კითხვებზე პასუხი გაგცეთ ამომწურავად, მაგრამ ცოტა ტელემაყურებელს შევიბრალოთ ამ გვიან ღამე. თქვენ უნერვიულობთ რეაქციას ღამის პირველ საათამდე უყურებენ ხოლმე, ასე რომ ვიცი რომ უყურებენ. მაგრამ ესე იგი მთელი დღე პოლიტიკა და მთელი დღე ეს რთული ამბები. კარგი, თუ გნებავთ სიმღერებზე ვისაუბროთ. არ არის სუდი აზრი. ახლა რა ხდება საქართველოში? ხო, ესაა ძირითადი კითხვა, როგორც გავიგე. სააკაშვილთან დაკავშირებით. სააკაშვილთან დაკავშირებით ხდება ის, რაც სრულად მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებამდე, სანამ კოალიცია ქართული ოცნება გაიმარჯვებდა საპარლამენტო არჩევნებში. ვინც ახლა ჩვენ გვისმენს დღევანდელ გადაცემას. ყველას მე ხას უსვამ ყველას ქონდა პასუხგაუცემელი კითხვები იმ თემებზე, რომლებიც დღეს პროკურატურის გამოძიების პროცესში იმყოფება. იყო კითხვები იმაზე, სინამდვილეში რა მოხდა და როგორ მოხდა ზურაბ ჟვანიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით. იყო კითხვები იმაზე, რა მოხდა გირგულიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და მე როგორ მოხდა ის ყველაფერი, რაც მოხდა შემდგომ უკვე დაკავებულ და მისჯილდა, მე გამოშვებულ და ასე შემდეგ ხალხს შორის. იყო კითხვები, რა მოხდა, როდესაც ქუჩაში ხდებოდა ადამიანების ლიკვიდაცია და ეს ხდებოდა მოცეთ პოლიტიკური გარკვეული წახალისების ფონზე. იყო კითხვები მის შესახებ, თუ სად მიდიოდა ის მილიონები, რომლებიც ელიტარული კორუფციის პროცესში ილექებოდა სხვადასხვა ადგილზე. ეს ყველაფერი იყო. დღეს რა ხდება? დღეს ხდება ის, რომ ის კითხვები, რომელიც ჰქონდათ მოქალაქეებს და მათ შეეძლოთ მხოლოდ ამ კითხვების დასმა უკეთეს შემთხვევაში ტელეეთერში და სხვა ვერსად, ახლა ამ კითხვებს სვავს ის ორგანო, რომელსაც საამისო არათუ უფლებამოსილება აქვს, არამედ ეს ვალდებულება აქვს. ამ კითხვებმა გამოიწვია, რა თქმა უნდა, გარკვეული ნებათაღელვა იმ წრეებში, რომელთა წარმომადგენლები იყვნენ პასუხისმგებელი იმ უბნებზე, იმ საკითხებზე, იმ მიმართულებებზე, რა ისი ძიებაც ახლა მიმდინარეობს და ამ პროცესმა გარკვეული ფონი შექმნა. ახლა გავიხსენოთ მეორე რეალობა, რა ტიპის სახელმწიფოში ცხოვრობდით ჩვენ. გახსოვთ, როგორ ხდებოდა ამა თუ იმ რაიონული ცენტრში შენობის შეღებვის საკითხის გადაწყვეტა, რა ფრად უნდა შეღებულიყო. თუ გახსოვთ, რომ ამ თემაზეც კი, რომელ რაიონში სად უნდა შენობა აშენებულიყო და რა ფრად შეღებულიყო, გადაწყვეტილებები მიიღებოდა ძალიან მაღალ ეშელონებში. ანუ იქ სადაც სახელისუფლებო ესეთი ვერტიკალი სრულდებოდა პირამიდის წვეროზე. გახსოვთ თუ არა ის თქვენს და ტელემაყურებელსაც, რომ წლების განმავლობაში ჩვენ ყველას ჰქონდა განცდა, რომ ქვეყანაში გადაწყვეტილებებს იღებდა არა 200 კაციანი პარლამენტი, ან 20 კაციანი მთავრობა, ან 300 მოსამართლე და კიდე 70 გამგებელი და ასე შემდეგ, არამედ 4, 5, 7 ხანდახან
კონკრეტული პირი, რომლებიც იყვნენ იმ არაფორმალური მართვის სისტემის სათავეში, რომლის ცენტრში იდგა ყოფილი პრეზიდენტი. ესეც გვახსოვს. ახლა ბუნებრივად ისმება კითხვა, რომ ამ ხელა მოვლენები რომ ხდებოდა ქვეყანაში, ის თემები, რომლის გამოძიებაც მიმდინარეობს. შეიძლებოდა ეს მომხდარიყო ისე, რომ დასაწყისში თუ არა შემდგომ მაინც სწორედ აი ამ ყველაზე ინფორმირებულ და ქვეყნის მართველ იმ რამოდენიმე ადამიანს არ ჰქონოდათ სათანადო ინფორმაცია. მე კიდევ უფრო აი ვამარტივებ სიტუაციას. აი შემდგომ მაინც, ხო? აი თქვა დაგეგმაში არ მონაწილეობდნენ. კი ბატონო, მესმის. შემდგომ მაინც. ეხლა ასეთ ვითარებაში არ არის აუცილებელი ვიყოთ იურისტი, პროკურორის საპროკურორო საქმიანობის მრავალწლიანი სტაჟის მქონე ხალხი და ასე შემდეგ. რომ ძალიან მარტივად დგება ეს საკითხები, რომ პირველი ასეთი ფაქტები, დანაშაულები, ძალადობრივი, კორუფციული თუ ხდებოდა, ეს როგორ ხდებოდა ისე რომ ამ ხალხმა არ იცოდა და თუ იცოდა, მაშინ რაშია საქმე. ესე იგი, დგება აუცილებლობა იმისა, რომ კითხვები დაისვას არა მხოლოდ შემსრულებელთა მიმართ, ვინც უშუალოდ ღილაკს დააჭირა ხელიან, გამოკრა თოფს ხელიან, არ ვიცი. კი ბატონო. სხვას ეს შემდეგ, არამედ მაღლა და მაღლა. კი, მაგრამ ის ერთი თემა, რომელზეც აი სულ საუბრობ, მე უკვე წლებია და არ მინდა სხვა თემებს შევეხო. იმ 2005 წლიდან ვალერი გელაშვილის სასიკვდილო ცემის ფაქტი გახსოვთ ყველას? და ყველას გახსოვს ეს როგორ განვითარდა მოვლენები, გამოუძიებელი საქმე, ესე შემთხვევით ემთხვევა ეს ფაქტი ცემის გაზეთში გამოქვეყნებულ მის ინტერვიუს, სადაც ის აკრიტიკებს პრეზიდენტის რეზიდენციას, დიახ და ასე შემდეგ. და მე არათუ ეს დანაშაული ხდება შესაძლებელი. და აქ უკვე ტერმინს დანაშაულს ძალიან ხმამაღლა ვამბობ, სხვა შემთხვევაში თუ უდანაშაულობის პრეზუმპციიდან უნდა გამოვიდეთ. აქ ხო ფაქტია სახეზე დღისით, მზისით, შუა ქალაქში ნიღბიანი პირები აკეთებენ ამას. მე არათუ ამ საქმის გამოძიება არ ხდება და დამნაშავეები არ გამომზეურდნენ. არამედ თავად ვალერი გელაშვილი გამოხდა დამნაშავე და პარლამენტიდან აძევებენ მას, პარლამენტში უწყვეტენ უფლებამოსილებას. ეხლა ასეთი თემები ამ დონის სამართლებრივი პოლიტიკური გადაცნობები დანაშაულებები შეიძლება ხდებოდეს ისე რომ ვიღაცები აზერიან. ეხლა და მივედი ბოლოში. კარგი, მივედი ბოლოში. შემდეგ რომ აი რა ხდება სააკაშვილთან დაკავშირებით, ეხლა არაფერი არ ხდება. მოხდა უწინ ეხლა ხდება იმ საკითხების გარკვევა, რაც უკვე მოხდა. არაფერი არ ხდება. მაგრამ რატომ ეხლა ბატონო დავით, ერთი კითხვა უნდა დავისვათ. ზუსტად ამავე კითხვას დამისვავდით. ზუსტად ამავე კითხვას დამისვავდით ალბათ 2 თვის შემდეგ. არჩევნებამდე 2 კვირით ადრე. ან 4 თვის შემდეგ. თქვათ დიდ ბრიტანეთში ნატოს სამიტამდე რაღაცა 1 თვით ადრე. 6 თვით ადრე, სანამ პრეზიდენტი იყო. რომ რატომ ახლა საპრეზიდენტო არჩევნებია და ეხლა ვიგეთქვით ერთი წამით შეიძლება ეხლა ვიგეთქვით. დამასობაში თუ 8 თვის შემდეგ იქნებოდა, მერე კითხვა იქნებოდა სხვანაირი. აქამდე რატომ არა? აი ეხლა ეს უნდა მეკითხა. აქამდე რატომ არა? ეხლა უნდა აი ამაში ასაკ. ეხლა უნდა კითხო. აქამდე რატომ არა? რატომ მაინც და მაინც ეხლა? რატომ აქამდე არა, სანამ იყო მიხეილ სააკაშვილი საქართველოში, სანამ ის არ იყო ქვეყნის ფარგლებს გარეთ გასული, სანამ შეეძლო პროკურატურას, რომ ყველა ის კითხვა, რომელზეც იგი საუბრობს, აქ გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით დაესვა მისთვის. გასაგებია, პირველ რიგში არც მე ვარ აღფრთოვანებული იმ დღით და საათით, როდესაც კითხვები დაისვა. რატომ იცით? ეხლა როდესაც დაისვა პროკურატურის. მე პირადად ვიყავი ბრიუსელში. დიახ. ძალიან სერიოზულ ფორუმზე. და სიტყვით გამოვდიოდი და იქ პრესკონფერენცია მქონდა და უცებ ვიგებ მეც ასე. ახალი ამბებით. ცოტა არ იყოს ვიფიქრე რომ კი, მაგრამ ხო შეიძლება ან 2 დღით ადრე, ან 2 დღის შემდეგ. მაგრამ ამასობაში პროკურატურას თავისი სქემა აქვს და გეგმა აქვს და გრაფიკი აქვს. კარგია რომ აი ესე მე პრაქტიკულად ტრიბუნაზე მდგომა გავიგე ეს ამბავი. არ არის კარგი. მეორე ამბავია, კარგი იქნებოდა პროკურატურას რომ ჩემს ან ვინმეს პრემიერ-მინისტრის წასვლა-წამოსვლაზე ან არჩევნებამდე 2 თვეა თუ 3 თვეა ამაზე დაყრდნობით აქედან გამომდინარე იღებდეს გადაწყვეტილებებს, უარესი იქნებოდა. ამიტომ მე ვისურვებდი რომ ყველა პროკურატურაც, პოლიტიკოსიც, ჟურნალისტიც კი სანამ ჩვენს გადაწყვეტილებას მივიღებთ
აი დღეს ხვალ თუ ზეგ კიდე ბევრი რამ გავითვალისწინოთ. მათ შორის მაგალითად დღევანდელ უკმაყოფილო პროკურატურა რამდენადაც უფრო უკმაყოფილო ვიქნებოდი, მათ რომ დაერეკათ ჩემთვის და ეთქვათ რომ იცით რა სააკაშვილის დაკითხვას ვაპირებთ და როდის თვლით რომ იქნებოდა სწორი. აი მაშინ უფრო უკმაყოფილო ვიქნებოდი. მე უფრო უკმაყოფილი ვიქნებოდი, რომ არც ჩემთან და არც სხვასთან ეს ყველაფერი არ ყოფილიყო შეთანხმებული, როგორც ეს ყოველთვის ხდებოდა ამ ქვეყანაში სამწუხაროდ უწინ და მეტად ვიფიქროთ და კიდე გეუბნებით მე ნამდვილად არ გადამაქვს პასუხისმგებლობა არ ჩემგან არ პროკურატურისგან რატომ ახლა აი თქვენ რომ თემას შეარჩევთ და ის დღე პარასკევი საქართველოს სერიოზული ნაწილი იმ თემით ცხოვრობს ეს ხო ასევე თქვენი გადაწყვეტილებაცაა რომ დღეს თulit რომ ეს საჭიროა სწორია რეზონანსურია ერთი კვირის შემდეგ რომ გააკეთოთ მაშინ აზრი აღარ აქვს პროკურორიც ასე ფიქრობს და მუშაობს. კი ბატონო, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ სააკაშვილი როცა აქ იყო, მაშინ რატო არა? როდის დატოვა სააკაშვილმა საქართველოს? გავიხსენოთ. ბოლოს როდის ნახეთ საქართველოში სააკაშვილი? ნუ საპრეზიდენტო არჩევნებიდან ძალიან მალე. არჩევნებიდან არჩევნებამდე ფაქტიურად, ხო? ესე იგი, ჩვენ საქმე გქონდა მოქმედ პრეზიდენტთან. არ შეიძლებოდა მოქმედი პრეზიდენტის სამკითხების დასმა. თუ კი გირგვლიანის საქმის გამო დაპატიმრებულთა შეცხალება, ზურაბ ჟვანიას გარდაცვალება ჩამოთვალოთ 10 ასეთი. ტელევიზიების ბევრია. იმედი. კი ბატონო, ბევრია. პლუს გაუგებარი ხარჯები. არ შეიძლებოდა რომ ეს ყველაფერი აქ სანამ იყო ეს კაცი მანამდე დაესწრო და დისტანციური უპასუხებთ. შეიძლება გიპასუხოთ? რა თქმა უნდა, მეც ხომ აქვს უფლება. სწორია, ამიტომ უნდა გიპასუხოთ, უყურეთ. მაცალეთ კითხვის დასმა. უყურეთ, არ შეიძლებოდა? შეიძლებოდა. თუ არ უპასუხებდა და არ მივიდოდა გამოძიებაში, რა უნდა ექნა გამოძიებას? თქვენ გეკითხებით, თქვენ არა, მე რო ვარ სამართალმცოდნე, ამიტომ გეუბნებით. მოქმედი პრეზიდენტი სარგებლობს სრული იმუნიტეტით, სანამ არის პრეზიდენტი. კონსტიტუციაში წერია ეს. ამიტომ ესე მარტივია კითხვების დასმა, რომ რატო აქ რო იყო? აი მაშინ თუ არ სიტყოდა, ხო ჩავალებდი ხელს და სადღაც წავიყვანდით. ვერავინაც ვერსად ვერ წაიყვანდა. მარტივი პასუხია ამაზე. გასაგებია თქვენი პასუხი. ასე რომ მე ამ თემაზე სააკაშვილი და ის დაკითხვა და შემდეგ ჩემი პირადი პოზიცია არის ასეთი. კიდევ ვიმეორებ. ეხლა არ ხდება არაფერი. ეხლა ხდება მომხდარზე კითხვების დასმა. კითხვების დასმა პროკურორმა ერთი კვირის წინ გადაწყვიტა თუ ერთი თვის წინ გაეკეთებინა თუ ერთი თვის შემდეგ. ამ გასჭაში ნამდვილად ვერ შევალ, თუმცა გითხარით რომ პირადად მე ვისურვებდი რომ უხერხულ მდგომარეობაში არ აღმოჩენილიყავი, მაგრამ პროკურორმა ჩემს უხერხულობაზე თუ იფიქრა და კიდე სხვების, იმიტომ რომ სულ მივიდი, მოდის ხალხი, ზოგი სტუმარი ჩამოდის, ზოგი ჩვენ მივდივართ, ზოგი რაღა ხან არჩევნების წინა პერიოდია, ხან ხელშეკრულების შემდგომი, ხან ხელშეკრულების წინა და მაშინ ვერ გაუნძრევია ხელი. ამიტომ ეს თემა მინდა რომ დავინახოთ ამ კონტექსტში. მოქალაქე მე ვიქნები თუ სააკაშვილია თუ სხვა იქნება. უნდა ვიყოთ თუ არა მზად იმისთვის რომ თუ კითხვა დაგვისვეს იმაზე პასუხი გავცეთ. მე ახლავე ვაცხადებ. დიახ, სააკაშვილი ამას როდის იზავს, როგორ იზავს, იქ 19 ვერსიაზე არის ლაპარაკი, აი იმ შემთხვევაში გასცემს პასუხს, ამ შემთხვევაში გასცემს. ახლა იქცევა ისე როგორც უწინ იქცევა და გონია რომ თვითონ საზღვრავს ყველაფერს, თვითონ განაგებს, აი მოსამართლემ როდის დაუსვას კითხვა, კიდე იქით უნდა შეუთანხმო რომ კარხასიეთზე ხარ თუ არა და ასე. იცით რა, მოდი შევეგუოთ იმას ყველა და მე ვაცხადებ ახლავე თქვენს ეთერში და ჩვენიერი არქივი გაქვთ და შენახული იქნება, რომ თუ ოდესმე ეს ხელისუფლება, ის ხელისუფლება, ასეთი ხელისუფლება, ისეთი ხელისუფლება გადაწყვეტს მისი პროკურორი, მისი გამომძიებელი, რომ მე დავით უსუფაშვილს დამისვას კითხვა, განსაკუთრებით იმ პერიოდთან დაკავშირებით, როდესაც სახელისუფლება უფლებამოსილებით ვარ აღჭურვილი და სახელისუფლება უფლებამოსილებით აღჭურვა ნიშნავს მომეტებულ საშუალებას კარგი საქმეების კეთებისაც და მომეტებულ საშუალებას ცუდი საქმეების კეთებისაც. ამიტომ როგორც დღეს ვართ და უნდა ვიყოთ გამჭვირვალე სრულად, გაქვთ უფლება მკითხოთ აქედან სად მივდივარ. მოქალაქეს ვერ კითხავთ ამაზე, არ უნდა კითხოთ. მე ახლა ღამის 12 საათზე შეგიძლია სამსახურში და მერე სახლში. და თქვენ გაქვთ უფლება, თქვენ ხო ხვდებით? რასაკვირველია მესმის. საჯარო მოხელესთან დაკავშირებით გამჭვირვალობა ეს არ ეხება მარტო იმ პერიოდს, როცა სკამზე ვზივარ. მე ვალდებული ვარ. გეთანხმებით. ეჭვი თუ გაჩნდა, ელემენტარულად ვიღაცას კითხვა გაუჩნდა რომ თქვენ ბატონ დავით, ხო არაფერი იცოდით ამის თაობაზე? ან ესე რომ მოხდა, რა თქმა უნდა გასცეთ პასუხი. ეს არის მომეტებული ვალდებულება და არა ნაკლები ვალდებულება. მე იმას ვსვავდე ეჭვის კითხვის ნიშნის ქვეშ, რომ უნდა დაიკითხოს თუ არა, თუ გამოძიება სჭირდება ნებისმიერი ადამიანი უნდა დაიკითხოს, ჩემი პირადი პოზიცია არის ასე და ნებისმიერი ადამიანი არის ვალდებული გეთანხმებით, რომ ამ გამოძიების შეკითხვებს გასცეს პასუხი, მაგრამ მე თქვენი ოპონენტების არგუმენტებიდან გამოვდივარ ამ შემთხვევაში. აი წეღან დიმიტრი შაშკინმა ძალიან გახმაურებულ საქმეზე სწორედ შეწყალების
დაპატიმრების საქმეზე, გირგვლიანი საქმის გამო ვინც იყვნენ დაპატიმრებული იმ ადამიანების თქვა რომ მე ჯერ არავის დაუკითხი ვარო. ზურაბ ჟვანიას ძალიან სკანდალურ საქმეზე, რომელზეც ირაკლი ღარიბაშვილი მუდმივად უსვამს ხაზს, დღესაც გაუსვა ხაზი, რომ ეს საქმე პროკურატურისგან მიღებული მისთვის ინფორმაციით ძალიან მალე დასრულდება. ჟვანიას საქმეზე სააკაშვილთან მიდის პროკურატურა, მაგრამ ამ წამამდე ჯერ არ არის დაკითხული გიორგი ბარამიძე. ანუ მთავარი ადამიანი, აი ორი მაგალითით გეტყვით. ბარამიძე, რომელიც ძალიან მალე იმ ფაქტის შემდეგ მივიდა საბურთალოს 53-ში, სადაც აღმოაჩინეს ცხედრები, თუ რაც იყო, და დიმიტრი შაშკინი, რომელიც იყო მასში სასჯელო ახსნების მინისტრი. ეს ადამიანები არ არიან დაკითხული და ცოტა ისეთი ილუზორული ხომ არ არის, რაღაცა ისეთ პოლიტიკურ ხმაურს ხომ არ ემსგავსება, მაინც და მაინც დაწყება ამ გამოძიების სააკაშვილით. გასაგებია. პირველი, არასწორი იქნებოდა ქალბატონო ინგა იმის თქმა, რომ სააკაშვილის დაკითხვით დაიწყო ამ საქმეებზე გამოძიება. თავარი მოწმეები ხო უნდა დაკითხონ იგივე ბარამიძე. კი ბატონო, კიდე მანდამდეც მოვალ. მაგრამ იმის თქვა, რომ ამ საქმეებზე გამოძიება დაიწყო სააკაშვილის დაკითხვაზე და ბარებით თუ მოწმის სახით, ну რა თქმა უნდა არასწორია, მოდი შევთანხმდეთ ამაზე. პირიქით, საზოგადოებას ის პრობლემა ქონდა და ის კითხვა ქონდა, რომ ეს საქმეები რო დაიწყეთ, რამდენი ხანია იძიებთ, სად არის შედეგი, ხო? ეს თუნდაც იმაზე ლაპარაკობს, რომ საქმეები დიდი ხანია ძიებაშია და მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ახლა მე არ მინდა ახლა ძალიან ისე თეორიებში წავიდე, მაგრამ მართლა ასეა, რომ გამომძიებელი საიდან დაიწყებს და რითი დაამთავრებს და საგამოძიებო მოქმედებებს როგორ დაგეგმავს, ჯერ თქვენ დაკითხავთ ხვალ დღევანდელ გადაცემაზე თუ ჯერ მე და აქედან იქამდე გასვლა უფრო ადვილად მიაჩნიეთ თუ აქედან იქეთ, ამაზე ძალიან რთულია ახლა ჩვენ ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ, რომ მოდი ჯერ ისინი და მერე ის. ამასთანავე მე ვიყავი ის ადამიანი, რომელიც საჯაროდ და არა კულუარებში ვამბობდი იმას, რომ ზურაბ ჟვანიას საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით. ხალხო გვეყო საუბარი იმის თაობაზე, რომ მალე იქნება. აი მალე, აი ცოტას და მალე იქნება. რატო არ იყო, რატო გვეყო? გასაგებია რატო გვეყო? იმიტომ რომ რა ტიპის საქმეა, რამხელა რამეებს უკავშირდება და ასე შემდეგ. და მე ვამბობდი, რომ იცით რა, ცოტა დროა დაგვრჩა ჩვენ ხელისუფლებას, რომ როდესაც ან ვამბობთ, რომ მალე იქნება. იმიტომ რომ ვამბობდეთ, რომ იცით რა, ძალიან რთული საქმეა. არ ვიცით როდის იქნება. მაშინ გასაგებია, არის ისეთი ფაქტები გარდაცვალების, ეხლა სხვა ჩვენ ბრიუსელში სწორედ შვეიცარიის საგარეო საქმეთა მინისტრთან მქონდა საუბარი. ამ თემაზე ზურაბ ჟვანიას თემაზე. ზურაბ ჟვანიას თემაზე თვითონ დაინტერესდა, იმიტომ რომ და საიდან მოიყვანა ეს. ჩვენი პრემიერ-მინისტრიც გარდაიცვალა 86-ს ულოფ პალმე გახსოვთ. რომლის თაობაზე დღესაც კი კიდევ ჩდება ვერსიები, რომ რა მოხდა სინამდვილეში იმანისროლ, ამანისროლ, როგორ აღარაფერს ვამბობ კენედიზე და სხვა თემებზე. და ამას რატომ ვამბობ, რომ ჩვენ რო ვამბობდეთ, რომ აქ სირთულეებია და ვერ მიდის წინ გამოძიება, მაშინ გასაგებია, შეიძლება ხალხს ეთქვა, რომ კი, მაგრამ როგორ არის სირთულეები, მაგრამ მოლოდინი აღარ ყოფილიყო. მაგრამ როდესაც ვამბობ, რომ მალე იქნება, ну ანუ და იყოს ეს მალე და ანუ თქვა, რომ მალე ვერ იქნება. და საჯაროდ მივმართე მე სამართალდამცავ ორგანოებს, რომ ამ თემაზე ან დავაჩქაროთ, ან თქვათ, რომ რაღაცის გამო ვერ თქვენ გააქვთ მოლოდინი, რომ მალე იქნება. ეხლა უყურეთ, მე არ ვიცი, მე მოლოდინი რაც მაქვს, ეხლა გეტყვით. მე როგორც ვიცი და ძალიან ცოტა ვიცი ამ საქმეში, მაგრამ ვინაიდან მისი საზოგადოებრივი ინტერესი მაღალია, პოლიტიკური დატვირთვა მაღალია, რა თქმა უნდა, მეც ზოგჯერ ვინტერესდები ხოლმე იმ დოზით და იმ ფარგლებში, რაც ეს შესაძლებელია. და რაც ვიცი, გამოძიების ვერსია ეფუძნებოდა იმ შესაძლო განმეორებით ექსპერტიზას, ვერსია კი უბრალოდ გეგმა, რომლის ჩატარებაზე იყო საუბარი, ჯერ ერთ ქვეყანაში მიდიოდა მოლაპარაკებები, რაღაცის გამო იქ შეფერხდა ის მოლაპარაკებები, მერე სხვა ქვეყანაში წავიდა მოლაპარაკებები, იმ ქვეყანაში უკვე საქმეზე იყო მისული, როდესაც მოხდა იმ ცნობილი კადრების გასაჯაროება. რომელმაც ჩემი ინფორმაციით სერიოზული არევ-დარევა შეიტანა საგამოძიებო მოქმედებების გეგმაში. იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ ტიპის საქმეზე, ამ კონკრეტულად ამ საქმეზე მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელეების დაძახება ეს რა თქმა უნდა ჯობია. მას შემდეგ რაც უკვე წინა სხვა სამუშაოები ჩატარებულია. ეს ექსპერიმენტია თუ სხვა მონაცემები, ჩვენებები, ექსპერტების დაკითხვა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ასე ჯობდა. ჩემი ვარაუდით დააჩქარა მოვლენები კონკრეტულად ამ საქმესთან დაკავშირებით
ამ ვიდეო თუ ფოტომასალის გამოქვეყნება. მაგრამ ეს ფოტომასალა იყო პროკურატურის ხელში და თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ეს იყო პირადად ჰაკიმ ფაშას სახელით ატვირთვის შემდეგ პირადად ხელისუფლების მიერ გასაჯაროებული ჩემი ოპონენტები, იცით რა, ჩემი ოპონენტები რასაც ამბობენ, იმას თუ ყურადღებას მივაქცევ, მაშინ ახლა უნდა დაგემშვიდობოთ. წავიდე სახლში, იმიტომ რომ ეს ოპონენტები ამბობენ, რომ ჩვენ კაი მმართველები ვიყავით, ესენი მოვიდნენ აქცევენ ქვეყანას. უნდა დაუჯერო წავიდე სახლში. ოპონენტები რას ამბობენ, ეს ნაკლებად საინტერესოა ჩემთვის. იმიტომ ამბობ, რომ ამ კადრების გამოქვეყნების მეორე დილითვე პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა გააკეთა განცხადება, შემდეგ გააკეთა უკვე პროკურატურამ და ითქვა ღიად, რომ ხო, მიდის ჟვანია საქმის ხელახალი გამოძიება და ეს მასალა არის ამ საქმეში ჩადებული. ანუ ამიტომაც შეიძლება დაუკავშირდეს, ხო, ბუნებრივია მათ ხელში. შევდივართ ესეთი ცოტა არ იყოს ბოდიშვიხტი, მაგრამ დეტექტიურმა სცენარების საუბარში და კი ბატონო, თუ ეს არის ჩვენი დღევანდელი რაცება, შევიდეთ, მაგრამ მაშინ უნდა გითხრათ. არა, თუ საჭირო მე არ ვიცი. პასუხი, უყურეთ, გაგეცით პასუხი. და პასუხი არის შემდეგი. როდესაც გამოძიება სწორედ ამ დოკუმენტებზე დაყრდნობით, როგორც ჩანს. იმიტომ რომ მე ჩემთვის არ არის ცნობილი, რომ ვინმეს საფლავი გაეთხაროს და ფიზიკურად ენახოს იქ რამე დაზიანება არის თუ არ არის. ხო არ გაგიგიათ ასეთი რამ? არა. ამასობაში გეუბნებით, რომ პროკურატურა სხვადასხვა ქვეყნებში სანდო და კვალიფიციური ცენტრებთან აწარმოებდა მოლაპარაკებას ამ გვამების ხელახლა ექსპერტიზაზე გასაგზავნად. საიდან გამომდინარე? რამე სიზმარი ხო არ ნახეს? სწორედ როგორც ჩანს ამ დოკუმენტური მასალიდან გამომდინარე, რაც ჰქონდათ. ამიტომ ის არ თქვენ რომ გაოცებით ამოთ რა მე თქვენს რომ კი გქონდაო და მე პირიქით გეუბნებით რო არ ქონოდა თაბარ ის ექსპერტიზას ითხოვდნენ და რატო ითხოვდნენ ამ ამბავს ამიტომ სრულიად ლოგიკურია ეს ამბავი რომ ზუსტადაც ამ საეჭვო ფოტოების თუ ვიდეო მასალიდან გამომდინარე იყო ის საჭიროება დაინახა პროკურატურამ რომ ჩაეტარებინა ხელახალი ექსპერტიზა აი ვინც ეგ მასალა დატოვა ამ ახალ პროკურატურას ვინც დაუტოვა ის რატო არაფერს აკეთებდა ამაზე და ან განმეორებით ექსპერტიზას არ ატარებდა ან თავის დროზე არ ჩაატარა ექსპერტიზა ცალკე და ძალიან სერიოზული ხო და უყურეთ ძალიან სერიოზული თემა და ცალკე თემა ზუსტად კითხვები მანდარი და რა იმაში რომ ამათ ეს რატო დაიწყო კარგით მოდით ერთი რამ მინდა რომ კითხოთ ისევ ამ საქმეების კვალდაკვალ თქვენ ბძანეთ წეღა რომ აი ცნობილი იყო რომ ერთი კაცი იღებდა ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილებებს სააკაშვილი ან მაქსიმუმ 4-დან 7-მდეო ეხლა როგორ არის საქმე ბატონო დავით ერთი კაცი არ იღებს ან იღებს თუ არა გადაწყვეტილებას ამას გეკითხებით რატომ ძალიან საინტერესო იყო თავისთავად ის ამბავი რომ დაუშვათ ირაკლი ღარიბაშვილი მან დაასწრო პროკურატურას განეცხადებინა ზურაბ ჟვანიას თემაზე რომ მიდის გამოძიება შემდეგ გამოდის პროკურატურა და ამბობს რომ ხო მიდის გამოძიება შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა რომ მიშას დაკითხვაზე სააკაშვილის როცა იყო საუბარი რომ გუშინ რომ შესაძლებელია იგი სკაიპითაც იქნა სხვა ტექნიკური საშუალებები იქნას გამოყენებული მხოლოდ შემდეგ გამოვიდა პროკურატურა და თქვა რომ ხო შესაძლებელია იგი სკაიპით იქნას გამოყენებული მოდით პირდაპირ კითხავთ მიკი მოკიბის გარეშე. დღეს ერთი კაცის მიერ არ იმართება ქვეყანა, იგივე პროკურატურაში ჩარევა არ ხდება? ან ხდება თუ არა? მიკი მოკიბის გარეშე გეტყვით, არა. ცა გავაგრძელო, ხო? გააგრძელეთ. ესე მიკი მოკიბის გარეშე ვაყოთ. ერთ რამეს მივაქციოთ ყურადღება. ახლა პარალელი საიდან აი ახლა ის თვითფრინავი რომ არის გაუჩინარებული და მეოთხე კვირა ეძებენ. ვინ აკეთებს ხოლმე განცხადებას ამის თაობაზე? მალაიზიის პრემიერ-მინისტრი გამოდის და საუბრობს იმაზე, რა იპოვეს, რა ვერ იპოვეს, სადღაც შრეკა ჩატარდა, რატო ჩატარდა და ასე შემდეგ. რატო? იმიტომ რომ არის იმ ქვეყნის, იმ მთავრობის ხელმძღვანელი. ჩვენს ქვეყანაში მთავრობის ხელმძღვანელი არის ირაკლი ღარიბაშვილი. ძალიან თანაუგრძნობ ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ იმდენ თემაზე, იმდენ საკითხზე, ისე ცოტა დროში უწევს საქმის კეთებაც, განცხადების გაკეთებაც, კომენტარის გაკეთებაც, მაგრამ ეს არის მისი სამსახურებრივი ვალდებულება. ეს წერია საქართველოს კონსტიტუციაში. მათ შორის რომ პროკურატურასაც დაასწროს დაუშვათ გამოძიებებზე, დაკითხვების შესახებ. დაასწროს, კი არ დაასწროს. დიახ, პრემიერ-მინისტრი არის მთავრობის ხელმძღვანელი, საქართველოს პროკურატურა არის საქართველოს მთავრობის ნაწილი. დიახ. ამას მივაქციოთ ყურადღება. საქართველოს პროკურატურა არის საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების ნაწილი. ის არის ინსტიტუციურად იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული უწყება, რომელსაც პროცესუალური დამოუკიდებლობა აქვს, მაგრამ პოლიტიკური ანგარიშვალდებულება აქვს მთავრობასთან და პირველ რიგში პრემიერ-მინისტრთან. ანუ იგი არ მართავს, არამედ თავის ვალდებულებას ასრულებს. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ირაკლი ღარიბაშვილს
ქონოდა მეტი დრო და მეტი საშუალება, რომ იმ ტიპის საკითხებზე, რომელიც ასე საყურადღებო და საინტერესოა და ეს საკითხები საინტერესოა ჩვენ დღევანდელი ნაშრომების საუბარიც მეტყველებს, მეტი დრო და საშუალება ჰქონდეს, რომ დიახაც იმ კონკრეტული ადამიანისგან, რომელსაც პარლამენტმა ნდობა გამოუცხადა, რომელიც მთავრობის ხელმძღვანელია, რომელიც ჩვენი დღევანდელი კონსტიტუციით ამაზე პასუხისმგებელია და ვალდებულია, რომ ამ თემებზე მიაწოდოს ინფორმაციაც, გააკეთოს განმარტებაც, დაგვარწმუნოს რაღაცა სწორია თუ არასწორია, რომ მეტი აკეთოს. კარგით, მე ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, ისე უკვე ირაკლი ღარიბაშვილი ვახსენე და მის კვალ-დაკვალ. რა ხდება სახელმწიფო გუნდში? არ მითხრათ რომ არაფერი, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს შემდეგ თეა სიჭინავასთან ღია დაფიქსირდა შიდა სახელმწიფო განხეთქილება. მან თქვა პირდაპირ ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა, რომ იგი არის იმედგაცრუებული მარგველაშვილით, რომ მას არ უნახავს ადამიანის ასეთი ცვლილება, ასე თუ მოკლეს ვადაში და მან თქვა, რომ საერთოდ აღარ კონტაქტობს გიორგი მარგველაშვილთან. რა მოხდა? რას იტყვის პარლამენტის თავმჯდომარე? პარლამენტის თავმჯდომარე იტყვის შემდეგს. პარლამენტის თავმჯდომარეს აქვს მშვენიერი და ავიცი შესაძლოთა შორის ყველაზე კარგი, კონსტრუქციული, საქმიანი ურთიერთობა პრემიერ-მინისტრთან მოქმედთან, პრემიერ-მინისტრთან ყოფილთან, პრეზიდენტთან მოქმედთან. პრეზიდენტ ყოფილთან ცოტა მიჭირს ეგ ამბავი, თუმცა ბრიუსელში ახლა ფორუმზე ბრძანდებოდა იქ და შევხვდით და ხელით ჩამოვართვით და საუბარი არა, მოვიკითხე როგორ ხარ მიშამეთქი, იმიტომ რომ ჩაუარეთ ასე ერთმანეთს და ნუ ეგ ამაკ ურთიერთობა, თუმცა მქონდა უწინ უფრო ინტენსიური ურთიერთობა და არაკოჰაბიტაციის პერიოდს არ გულისხმობ. ძალიან დელიკატურად არიდეთ ეხლა ჩემ შეკითხვას პასუხი. რატო ავარიდე, მოიცა მოვდივარ. რა ხდება? მოვდივარ, დავიწყე აქედან, რომ შესანიშნავი საქმიანი ურთიერთობა მაქვს ყველასთან. შემდეგი რა ურთიერთობა აქვს ბიძინა ივანიშვილს გიორგი მარგველაშვილთან? არანაირიო მან თქვა. რა გქონდა, ან რა ექნება, ან როგორ იქნება? ეს არის გიორგი მარგველაშვილის და ბიძინა ივანიშვილის გადასაწყვეტი და არა სახელისუფლებო თემა და საკითხი. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი და გიორგი მარგველაშვილი ამ ჩვენი კოალიციური პოლიტიკური ოპოზიციური მის დროს, კამპანიის დროს და ზოგადად ამ ურთიერთობებში, ნუ ეს ორი ადამიანი იყო პრაქტიკულად ყველაზე ახლო ადამიანი. და საკუთარი ხელით ბიძინა ივანიშვილი საკუთარი ხელით მე არ ვიცი, მის ხელშეყვანილი არ მინახავს. ხელი გადახველო ხშირად დადიოდნენ, ანუ ერთად ხშირად დადიოდნენ. ორი სხვადასხვა რამეა. ხელით არება სხვა არის და ხელით ჩაგდებული ერთად სერული სხვა არის. მე ეგ მახსოვს, ხელით აყვანილი არ მახსოვს არც ერთი. პოლიტიკურ ენაზე შეიძლება ეს ხელში აყვანასაც ნიშნავდეს, რასაც საპრეზიდენტო არჩევნების წინ ჩვენ ვხედავდით ბიძინა ივანიშვილის და გიორგი მარგველაშვილის ურთიერთობას, რომ პრაქტიკულად მან გაამარჯვებინა მე ვიყავი ხელში აყვანილი ბიძინა ივანიშვილის. კარგით, რაზე თუ არ ვიყავ, არ ვიცი რაზე დავთ, იმიტომ ხელში აყვანილი. ნამდვილად არ იყავით, მაგრამ გიორგი მარგველაშვილის პარლამენტში შემედავებით, რომ ბიძინა ივანიშვილის ხარჯზე შესაძლებელია მან მიიღო უამრავი. არა, პირიქით კი არ შეგედავებით, პირიქით გეუბნებით. პარლამენტში ვინც ვართ? გონიათ ახლა იმდენად უჭკუები ვართ, ან გამოუცდელები ვართ, რომ არ ვიცით ვის გამო ვართ? და თუ არა ბიძინა ივანიშვილი ამ კოალიციის ლიდერი, ესე იგი მე პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე ვიჯდებოდი და ახლა თქვენ ამ სტატუსით მომიწევდით, ახლა მაგდენი არ გვესმის? ძალიან კარგად გვესმის, ყველას გვესმის ეს ამბავი. მე ძალიან მიყვარს თქვენთან ინტერვიუს აღება, სწორედ იმიტომ, რომ საინტერესო რესპონდენტი ხართ, მაგრამ მეჩვენება, რომ მაინც რაღაცა უვლით. რა ხდება ღარიბაშვილსა და მარგველაშვილის შორის? ფაქტია, რომ არის განხეთქილება. აბა ერთი წუთი რა, მოდი მივყვეთ საქმეს. ფაქტია, თქვენ ბრძანებთ, რომ მარგველაშვილსა და ღარიბაშვილის შორის არის განხეთქილება. აბა მოდი ერთი წამი. კარგით, გეტყვით ავტომატურად. გეტყვით. როდესაც პირველი გამოსვლა ქონდა საქართველოს πρეზიდენტს პარლამენტში, არც პრემიერ-მინისტრი, არც ერთი მინისტრი არ დაესწრო მის გამოსვლას. აქედან ძალიან მალე ბიძინა ივანიშვილი აკეთებს განცხადებას, რომ მას საერთოდ აღარ აქვს ურთიერთობა მარგველაშვილთან, იგი არის ძალიან იმედგაცრუებული მისით. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთი ფაქტი რომელია მან ერთი წამი. ფაქტი არ არის. არა, ერთი წამით. ერთი წამით. ფაქტები უყურე რა არის? მაგალითად, ერთი წამით რა, მთავრობა არ მოუწევია პარლამენტში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილს. რატომ? იმიტომ რომ ქონდა საუბარი მთავრობასთანაც, პრეზიდენტთანაც და პარლამენტის უმრავლესობასთანაც ამ თემაზე. და ვიმსჯელეთ ამ საკითხზე. პრეზიდენტის მოსვლა პარლამენტში იმ პირობებში, როდესაც კონსტიტუციური ცვლილებებიდან გამომდინარე არის ეს და ეს ცვლილებები. რა ფორმატში უნდა გავაკეთოთ? გინდათ გითხრათ ჩემი ვერსია რა იყო? გითხარით. ახლა უკვე შეიძლება, მე მგონი შეიძლება. თქვით, კარგი. შეიძლება. ჩემი ვერსია იყო ასეთი და შესაძლოა არ ვიცი მომავალში ასე გავაკეთოთ კიდეც.
როდესაც პრეზიდენტი მოდის პარლამენტში, ის ესაუბრება ვის? პარლამენტს ესაუბრება ქვეყნის მდგომარეობის შესახებ და პარლამენტის წევრთა მეშვეობით ესაუბრება ხალხს, ვისი წარმომადგენლებიც არიან პარლამენტის წევრებიც. ჩვენ პარლამენტში გვაქვს ორი ფლიგელი, ხო? შუაში ჩვენ ვართ პარლამენტის წევრები და უნდა მოგიწვიოთ რას ბანებ. მარცხნივ და მარჯვნივ არის ლოჟები, ასე ვთქვათ, მთავრობის და სტუმრების. ჩემი ვერსია ასეთი იყო, ერთ მხარეს აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები, მეორე მხარეს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წევრები. ანუ ამითი გარკვეულწილად ქვეყანაში არსებული წარმომადგენლობითი არჩეული ორგანოები, რომლებიც პრეზიდენტის გამოსვლას სწორედ ესენი უსმენენ და აი ხალხის წარმომადგენლობას აბარებს ის ანგარიშს თუ ეუბნება იმ სათქმეს საცნო ქონა. თქვენი გადაწყვეტილება ამბობთ, რომ იქ არ ესწრებოდა ირაკლი ღარიბაშვილი და არც ერთი წევრი მინისტრთა კაბინეტში. დიახ, თუ რომელიმე მინისტრი გეტყვით, რომ ესე იგი მე მოვიწვია და არ ჩამოვიდნენ, ან არ იცოდნენ რომ ესე იგი არ უნდა ჩამოსულიყვნენ, მე მზად ვარ უკან წავიღოთ ჩემი სიტყვები ყველა. კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ. კი ბატონო, კი ბატონო. არა, არ ვიცი და მარგველაშვილის თაობაზე, ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან გამომდინარე ისევ, მან ყველაზე ხაზგასმით აღნიშნა, რომ ერთ-ერთი უკმაყოფილება, რამაც გამოიწვია მისი ეს დამოკიდებულება და იმედგაცრუება მარგველაშვილის მიმართ, იყო პრეზიდენტის სასახლე. ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, რომ იგი ყველაზე მეტად ეწინააღმდეგებოდაო პრეზიდენტის სასახლეში შესვლას. მე მაინტერესებს პარლამენტის თავმჯდომარის პოზიცია. როგორ ფიქრობთ, უნდა შესულიყო თუ არა გიორგი მარგველაშვილი პრეზიდენტის სასახლეში? მე მაგ პოზიცია, რომელსაც არ ვიტყვი. რატო არ ვიტყვი ცით? რატო? თქვენ ეს არ დახასიათებდათ ადრე თქმა რაღაცა. გეტყვით, რატო არ ვიტყვი? ჩემ პირად პოზიციას. კი ბატონო. იმიტომ რომ ჩემი საქმე არ არის სადიმუშავოს პრეზიდენტი. ჩემი საქმე არის სადიმუშავოს პარლამენტი და ჯერჯერობით პრობლემები გვაქვს აქ. ეს ერთი, მეორე. უნდა შესულიყო თუ არა მარგველაშვილი თვითონ მას უნდა გადაეწყვიტა ეს თუ არ უნდა გადაეწყვიტა. ჩვენ ვიხილავდით რამოდენიმე ვერსიას ამ თემაზე. პირველ რიგში დაისვა საკითხი პარლამენტიდან გამომდინარე თავის დროზე, იმიტომ რომ პრეზიდენტის სასახლეში იჯდა პრეზიდენტი წინა მოქმედი და ეგ თემა და ეგ საკითხი არ იდგა. კი ვადასტურებ, რომ ეს იყო სრულად პოლიტიკური გუნდის, რასაც ქვია, საბჭოზე ორჯერ სამჯერ განხილული თემა, უშუალოდ გიორგი მარგველაშვილის აქტიური მონაწილეობით, რომ მე ვთვლი, რომ ამ შენობაში პრეზიდენტი არ უნდა შევიდეს. და ეს არავისთვის დასამალი არ იყო და მარგველაშვილმა ეს საჯაროთაც თქვა. რომ ამიტომ ეგ არ შევა. ამასობაში პირველივე დღიდან მარგველაშვილის პრეზიდენტობისა ძალიან მარტივი რამ გაირკვა, რომ კანცელარიაში პრეზიდენტის ადმინისტრაციაც აპარატს გულისხმობ, ვერ მოთავსდებოდა. ვიცი თავლაბარში არის შენობა, რომელშიც ზუსტად არ ვიცი რამოდენიმე ათეული თანამშრომელია, სადღაც 80-მდე თუ არ ვცდები, ამდენი იყო, ახლა არ ვიცი რამდენი. ამიტომ იმ მეორე შენობის მშენებლობა კოლონიების მოედანზე, რომელიც მიმდინარეობდა, იყო განზრახული იქ პრეზიდენტის ხო, რომელიც შენდება. სამწუხაროდ იმ შენობის აშენება თუ მოყვანა კონდიციამდე გაჭიანურდა, იმიტომ რომ იყო ნათქვამი ჯერ თავიდან ერთი ვადა, მე მაისი, ახლა სექტემბერი და ამ შემდეგ. ამ ვითარებაში თუ მიიღო გადაწყვეტილება მარგველაშვილმა, რომ დროებით თუ ასე თუ ისე თუ იმ კონკრეტული ცერემონიებისთვის და შემდეგ გამოეყენებინა ის სასახლე, კი ეს არ არის ის სქემა, რომელზეც ქონდა ჩვენ საუბარი. ამ თემაზე ჩვენ არ ქონია შემდგომ საუბარი, რომ აი მას დაესვა საკითხი, რომ მე შევალ და ამას გამნაბის გადავდგამ. მაგრამ თუ ეს მან ჩათვალა საჭიროდ ამ ეტაპზე, ეს არის მისი გადაწყვეტილება. ესაა ჩემი პოზიცია. მაგრამ მე რატო გითხარით? შეხოდით პრეზიდენტი რო ყოფილიყავით და ბოლო კითხვა უნდა დაგისვა. მითხარით რა? აი როგორ გითხრათ, ეგ გავუტანე, ძალიან საინტერესო ამბავია. არა, თუ კი ნათქვამი რომ არ შევდივართ იმ სასახლეში. იცით რა, ზოგადად ჯობია რასაც ვამბობთ ის შევასრულოთ, მაგრამ გარემოებები იცვლება ზოგჯერ. ეხლა მე ნათქვამი მაქვს, ეხლა ჩემს გრეხებს გეტყვით. ნათქვამი მაქვს, ესე იგი რომ აი საგაზაფხულო სესიას ჩავატარებთ თბილისის რუსთაველის შენობაში. ნათქვამი მაქვს, მაგრამ ვერ ახლა იმიტომ რომ გრძელდება ის რემონტი და შევიდე ვერ შევალ. საკონსტიტუციოლებები იყო საქმეზე მისული რომ უნდა მოხდეს.
არ იყო ამ საკითხზე ცვლილების შეტანა. ვერ გამოვიდა ეგ ამბავი, ამიტომ თაიში ვარ და ზოგჯერ ვერ ვასრულებთ სიტყვას, რომელიც კარგი, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ კიდევ და დაგემშვიდობებით. სამთავრობო ცვლილებები ძალიან არ მიყვარს ხოლმე, ადრე ძალიან ხშირად ხმარობდი რომ ამბობენ ამ სიტყვას, ეხლა თითქოს ვერ იდები ხოლმე, მაგრამ ვრცელდება მართლა ასეთი ინფორმაცია, რომ არჩევნების წინ შესაძლოა მოხდეს მინისტრთა კაბინეტში სამთავრობო ცვლილებები. თქვენ რა შეგიძლიათ რო გითხრათ? მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ ეს საუბრები დღემდე ძალიან ინტენსიური არ არის, იმიტომ რომ აბა გავიხსენოთ, ყველა გამოცდილები ვართ ამ საქმეში თქვენი მხრიდან, მე ჩემი მხრიდან, საშუალოდ წელიწადში 4-ჯერ აიწევოდა ხოლმე ეს თემა. ძველ დროშიც, რომ აი ეხლა მზადდება ამბები, აი ეხლა ვიღაცის ამბავი და ასე. კარუსელი რა. ხო, საფუძველი ქონდა ამას. და ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკულად მინისტრი არ შეცვლილა, გარდა თავად მარგველაშვილისა, რომელმაც სხვა თანამდებობაზე გადაინაცვლა და ამის გამო იყო ცვლილება. ამიტომ ჩვენი მთავრობა პრაქტიკულად უახლესი ისტორიაში და შესაძლოა არ ვიცი დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაშიც კი ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური მთავრობა ამ თვალსაზრისით. ეხლა სტაბილურობა კარგია და ეს შესანარჩუნებელია, მაგრამ არ არის გამორიცხული გარკვეულ ცვლილებებზე იყოს საუბარი. მინდა ამ თემაზე ძალიან მკაფიოდ იყოს ეს პოზიცია, რომ ეს არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა. კონკრეტულ მინისტრებთან დაკავშირებით. მოქმედი კანონმდებლობით პარლამენტთან შეუთანხმებლად და პრეზიდენტთან შეუთანხმებლად, ყველასთან შეუთანხმებლად. მას აქვს უფლება და საშუალება განახორციელოს რამოდენიმე ცვლილება. და არ არის გამორიცხული რომ ეს მოხდეს. მე ამას როგორ გამორიცხო, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრია და მისი გადასაწყვეტია საკითხები. მაგრამ აბსოლუტური, ესე იგი, როგორ გითხრათ, შეგიძლიათ მენდოთ ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ რთულია ხოლმე პოლიტიკოს ყველაფერში ენდო, მაგრამ შეგიძლიათ მენდოთ ამ შემთხვევაში თქვენს და საზოგადოებაც, რომ არანაირი კონკრეტული ცვლილება, რომ აი ზეგ, ესე იგი თვალს ჩაუკრავთ ვიღაცა ერთმანეთს, აი ეს შეიცვლება ამითი, ასეთი რამ დაგეგმილი არ არის. მუშაობა გრძელდება, მთავრობა აგრძელებს მუშაობას და ნახოთ, ეს ყველაფერი დამოკიდებულია კონკრეტული მინისტრების საქმიანობაზე, მათ წარმატებულობაზე, მათ არ ვიცი, მათ მინდობილი უბნებში არსებულ სიტუაციაზე და ვითარებაზე. დანარჩენი თემები გრძელდება, მაგრამ ერთი ის არის და ამით დავასრულებ მე. აი კარგია რომ ესე იგი მე თქვენს და სხვაებიც ხელისუფლებას მუდმივად ლუპის ქვეშ ვატარებთ და რა თქმა უნდა ეს არის სწორი და ასე უნდა იყოს. ერთ რამეზე მინდა უბრალოდ საზოგადოებას მიმართო რომ აი ძველი მართვის სისტემა რომელიც აწყობილი იყო იერარქიაზე და ვერტიკალზე მისი მახასიათებლები იყო რამოდენიმე რომელზეც ზოგჯერ რაღაც ნოსტალგიაა ხოლმე. მაგალითად მახასიათებელი ერთი ყველა ერთნაირად ლაპარაკობდა და გასაგები იყო რა უნდათ იმ ხელისუფლებას. იმიტომ რომ ზევიდან რო ითქმოდა ეს ასეა მერე ყველანი ასე ვთქვათ თუთიყუშებივით, ნუ მიწყენენ, მაგრამ ამ შემთხვევაში კარგი გაგებით, ლამაზი თუთიყუშებივით ლაპარაკობდნენ ერთ და იმავეს. ანუ საზოგადოება ერთ ისმენდა და უი რა მარტივია, გვესმის. ჩვენ შემთხვევაში არ არის ეს ასე. არა მარტო კოალიციურია ეს ხელისუფლება, არამედ პარლამენტი, მთავრობა, პრეზიდენტი ძალიან ხშირად თავთავისი ჭკუითაც ამბობს რამეს. მაგალითად, მოქალაქეობის კანონთან დაკავშირებული ატეხილი ამბავი. კი, რა თქმა უნდა, ეს იყო ეს რა მოხდა, ესე იგი ერთგვარად ხმაურიანი თემა, იმიტომ პრეზიდენტი პრემიერის ჩახსნის, პრეზიდენტის მხრიდან პრემიერის ჩახსნის მცდელობა. ძალიან ჩახსნის კაცო, ახლა უყურეთ. არა, რომ მას კონდეს დამოუკიდებლად მინიჭების უფლება ახლა ეს. და ამასობაში, თუ ვინმეს ეს აინტერესებდა, რომ გარკვეულიყო ამაში, ამიტომ მინდა. კარგია, რომ ინტერესია, მაგრამ ყველას მიმართავ. ჟურნალისტსაც, საზოგადოებასაც, პოლიტიკოსაც, რომ ესეთი არის სკანდალური თემები რო გამოჩნდება ხოლმე, ცოტა სიღრმეში ჩავხედოთ, რომ რაშია საქმე, როდის მოხდა ეს, ვინ გააკეთა, აბა ის იმას უპირისპირდება ამ შემდეგ. სრულად ნორმალური პროცესი. კანონპროექტი შემოვიდა პარლამენტში, ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ყველასგან შემოდის შენიშვნები, შემოვიდა საპრეზიდენტის აპარატიდანაც, შემოვიდა მთავრობიდანაც და საკითხი, რომელიც იქცა იმათ, რომ აი ეხლა ვიღაცას რაღაცას ართმევს. სინამდვილეში 2013 წლის ოქტომბერში თუ სექტემბერში ჩვენ პარლამენტმა შევიტანეთ ცვლილებები კანონში ამ მიმართულებით რომელიც გავყევით კონსტიტუციის ბუკაედურ მოთხოვნას ახლა ახალი კანონით ხდება მისი უკეთ დარეგულირება. ამიტომ მზად ვიყოთ მეგობრებო, რომ ხვალ შესაძლოა დავით უსუფაშვილმა
გააკრიტიკოს თავრობის მიერ შემოტანილი კანონპროექტი, თუ თვლი რომ არასწორია. ხვალ შეიძლება ირაკლი ღარიბაშვილმა დაგვიწუნოს პარლამენტს რაიმე მიღებული გადაწყვეტილება, თუ ჩათვალა რომ ესაჭიროა. ზეგ შეიძლება პრეზიდენტმა მარგველაშვილმა რაღაც კანონპროექტზე თქვას, რომ მე ამას არ ვეთანხმები, ვეტო დაადოს და თქვას, რომ პარლამენტო იქნება ერთხელ კიდე დაფიქრდეთ ჩემი ხათრით. კი შეგიძლიათ ისე იმამურალესობით მიიღოთ ეს კანონი, მაგრამ ერთხელ კიდე დაფიქრდით. და ახლა ყოველ ასეთ ქმედებაზე თუ იქნება რომ დაიქცა ქვეყანა ну კი ბატონო ეს ახლა ხელისუფლების ცუდი არ არის თუ ასეთი უსაფუძვლო ხმაურია ხოლმე მაგრამ უფრო საინტერესო თემები ხდება ამ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ის ერთი რამ უნდა გითხრათ გადაწყვეტილი მქონდა რომ ეს მეთქვა აი წეგან თქვენ ბძანეთ რომ ესე იგი ერთი ადამიანი იღებდა ყოველთვის ასეთ გადაწყვეტილებას და ასე შემდეგ და ჩვენ ვართ სხვანაირებიო. მედიასთან ურთიერთობა თქვენი საპარლამენტო გუნდის ძალიან გაჭირდა. ყოველ შემთხვევაში ის რასაც მე ვხედავ ჩემი თვალით. მე მახსენდება ძალიან არ მინდა რომ ის წლები როდესმე განმეორდეს მაგრამ ძველი წლები, როდესაც 4-5 კაცის გარდა პირდაპირ ეთერებში, ток-შოუებში არავის უშვებდნენ სალაპარაკოდ და როდესაც თავად დეპუტატები ვერ იღებდნენ გადაწყვეტილებას. შეგახსენებთ თქვენი თანაგუნდელი იყო დავით ზურაბიშვილი, რომელმაც დატოვა უმრავლესობა და გააპროტესტა, როდესაც მას მაია ნადირაძის SMS-ი მიუვიდა, რომ არ წახვიდე იმედზე ток-შოუში. ეხლა მოდი კონკრეტულად თქვა. აბა საიდან გონია თუ უნდა მითხრათ? არა, მე ეს გვარებს არ დავასახელებ, მაგრამ გეტყვით ერთს. უბრალოდ მინდა რომ ეს იცოდეთ. არა, ბატონო, ამაზე ამაზე ვერ შეთანხმდებით. ამბობენ უარსმოვიდნენ პირდაპირ. შეიძლება ხოლმე მეც გითხარ თუ არ დღეს მოსვლაზე გახსოვთ? გასაგებია, მაგრამ მე მოვედი, იმიტომ რომ გამომიშთა დრო. აბა ერთი წუთი. უკაცრავად. არა, რატომ? კითხვას ვამთ იგივე არის თუ არაო? მაშინ დამაცავეთ გიპასუხოთ. კაცის იქით სპიკერები აღარ არიან? შეიძლება გიპასუხოთ. თუ კითხვას ვამთ, ასე ხომ არ არისო? პასუხია არა, ასე არ არის. თუ თქვენ გაქვთ უფრო კონკრეტული ფაქტები, ძალიან გთხოვთ პირდაპირ ეთერში ბძანოთ, მეც გავიგო საზოგადოებამაც და გავარკვიოთ რა შეა საქმე, რომ ვის უკრძალავ მე უსუფაშვილი. არა, პარლამენტის წევრებია კაცო. გადაწყვეტილება არის თუ არა ეს გუნდის. არა მეთქი. არ არის მეთქი გეუბნებით, მაგრამ თუ ამას ხედავთ და გრძნობთ, ძალიან გთხოვთ უთხრათ საზოგადოებას, რომ გავარკვიო მე ეს ამბავი. კარგით, მაშინ ახლა მე არ დავასახელებ გვარებს, ყველა მიცის იმ დეპუტატებმა, ვიზეც არის საუბარი. არა, გულწრფელად გეუბნებით და გაძლევთ პირობას, რომ პირველივე ეთერში, როგორც კი მსგავსი ფაქტი იქნება, რომ რომელიმე კი არა და ძალიან ხშირად ბევრი იტყვის, რომ მე ამაზე ვერ ვილაპარაკებ, ეს არ არის ჩემი თემა, უნდა შეუთანხმოთ გუნდს და მხოლოდ 4 და 5 კაცი იქნება ისევ ეთერში. მე მათ გვარებს დავასახელებ. მე გპირდებით, მე პირადად, რომ როდესაც თქვენ დაგჭირდებით, ან მოგინდებათ ჩემთან საუბარი, შესაძლოა ვერ გეახლოთ. არა, ეჭვიანებარება ყოველთვის. ასევე გპირდებით, რომ თქვენი ყოველი ზარი პარლამენტის კონკრეტულ წევრთან ყოველთვის ვერ დასრულდება წარმატებით. არა იმიტომ რომ ვინმეს რამე ეკრძალება. არამედ იმიტომ რომ ვიღაცა შესაძლოა სხვა საქმე აქვს, ერთი, მეორე, შესაძლოა ვიღაცა დიახაც უკეთაა გარკვეული კონკრეტულ საკითხში და ის არის ამ თემაზე მოლაპარაკე და თუ რომელიმე პარლამენტს მეტყვით. გარდა კორეის და ასე შემდეგ, სადაც ეს ინსტიტუტი, რომ პენსიებზე ლაპარაკობს პეტრე, საპროცესო კოდექსზე ლაპარაკობს პავლე, მასე საკონსტიტუციო ცვლილებები იცის ვახტანგმა, ეკონომიკურ საკითხებზე მიმართეთ ყემალაძეს. თუ ასეთი რამე მიხსენებთ ერთ პარლამენტს მსოფლიოში, სადაც ეს ასე არ არის, მე ყოველ საღამო ვიქნები აქ, ესე იგი სანაძლეოს წავაგებ თქვენთან მაშინ. დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო რესპონდენტი იყავით. კარგად ბრძანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო დავით. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. მაშასე ამით უნდა დავასრულოთ დღევანდელი რეაქცია. მე მართლა ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. უნდა დაიკითხოს თუ არა მიხეილ სააკაშვილი 32.569 ზარი არის შემოსული და აქედან პროცენტებს უკაცრავად ვერ ვხედავ. 13% ამბობს რომ არა, დანარჩენი კი ჩვენი მაყურებლისა ფიქრობს რომ ის უნდა დაიკითხოს. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მთავარი პოლიტიკური თემებით მომავალ პარასკევს ზუსტად 22 საათზე ვართ ეთერში. ნახვამდის.